ბოლო მითითებებს მაყურებლის პარტერიდან აძლევს პრემიერის წინ, რომ ყველა ღელავს ახალი არაა, თუმცა ახმეტელის დრამატულ თეატრში რეჟისორიც და მსახიობებიც განსაკუთრებულად იმიტომ ღელავენ, რომ ეს პიესა ჯალათები ქართულ სცენაზე ჯერ არ დადგმულა. არტურ მაკდონაჰის მოტივებზე პიესის დადგმა ბათუმელმა რეჟისორმა ოთარ ქათამაძემ გადაწყვიტა. განსაკუთრებულად აი ამ პიესამ მიიპყრო ჩემი ყურადღება, იმიტომ რომ მომეჩვენა, რომ საზოგადოებას უნდა ველაპარაკოთ. დღეს ეს თემა არის აქტუალური, ეს თემა არის საჭირო იმისთვის, რომ საზოგადოებამ ცოტა დაინახოს თავისთავად გვერდიდან. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლში მოქმედება 60-იან წლებში და ბრიტანეთში ხდება, რეჟისორი თვლის, რომ მასში ზუსტად იმ პრობლემების, ხასიათის და გამოწვევების დანახვა შეიძლება, რასაც დღეს თანამედროვე საზოგადოებაში ვხედავთ. სპექტაკლში ვითარება პატარა ქალაქში ხდება, სადაც ადამიანებისთვის იარლის მიკერება ჩვეულებრივი ამბავია. ყველაფერი კი უდანაშაულო მამაკაცის სიკვდილით დასჯით იწყება. სცენიდან ჩვენ ხედავთ საზოგადოებას, რომელსაც უდანაშაულო ადამიანისთვის განაჩენი გამოაქვს. ამ სარკეში ვიხედებით და ამ სარკეში ვცდილობთ, რომ ჩვენ თავი შიგნით დავინახოთ და არა მარტო ჩვენი ვიზუალით და გარეგნულად, ხო? ცოტა ჩავწვდეთ იქ რაღაცეებს, რა არის ჩვენი მიზანი, რა გვინდა, როგორ უნდა შევდგეთ საზოგადოებად, როგორ უნდა, რა იმპულსები უნდა გავცეთ, რა უნდა მივიღოთ უკან, რა ბიჯები უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ ხვალინდელი დღე იყოს გაცილებით უკეთესი ვიდრე დღევანდელი. აი ამ ყველაფერზე დაგვაფიქრებს ეს პიესა და ეს სპექტაკლი და ამ საკითხებს შევხედავთ ცოტა სხვა რაკურსით. შავი კომედიის პრინციპზე აგებულ პიესაში შეიძლება ნახოთ, როგორ იცინიან ადამიანები სხვის სიკვდილზე, რაც მაკდონაჰის სცენაზე სულაც აღნიშნავს, რომ ამბავი სასაცილოა. აქ შეიძლება ადამიანის სიკვდილზე იცინა, მაგალითად. მაგრამ ეს სიცილი შეიძლება სახლში დახვიდე და უცებ მიხვდე, რაზე ვიცინე. ой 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 და აი აქედან გამომდინარე, აი ზუსტად ეგ არის, რომ ამ მაკდონაჰის სცენაზე ვლაპარაკობდი, უნდა სიცხეს იწვევდეს სიცილი. მუსიკალურად სპექტაკლს ბოგდან სლუტი, უკრაინელი კომპოზიტორი აფორმებს, რომელიც საქართველოში ჯერ კიდევ ომის დაწყებამდე ჩამოვიდა და უკვე მეორე თანამშრომლობს სანდრო ახმეტელის თეატრთან. მე აქ ჯერ კიდევ ომის დაწყებამდე ჩამოვედი. გამოდის, რომ თითქმის 2 წლის წინ. ძალიან საინტერესოა ქართულ ხალხთან მუშაობა და არ მიჭირს. ალბათ იმიტომ, რომ ჩვენი ისტორიები ძალიან გავს ერთმანეთს. შეიძლება მენტალიტეტში ვქონდეს სხვაობა, მაგრამ კარგად გვესმის ერთმანეთს. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ენაზე ვსაუბრობთ, კარგად გვესმის, რა სჭირდება სპექტაკლს. შესაბამისად, ჩვენთვის ეს ძალიან საინტერესო პროცესია. სპექტაკლი საინტერესოა მსახიობების სიმრავლით. ყველა მათგანი განსაკუთრებულად ელოდება ამ პიესით მაყურებელთან შეხვედრას. მინდა დავტვირთო ემოციურად, თუ წავა აქედან, მაინც და მაინც იმაზე კი არ ფიქრო, არ იფიქროს ნეტა რა ხდებოდა ამ პიესაში და არა. აი ემოციები დუდა სცენაზე, მსახიობები როგორ ასრულებდნენ. გადამდებლობა უფრო ჩემთვის ადამიანის ესა მაყურებელზე უფრო მნიშვნელოვანია. სანდრო ახმეტელის თეატრის სცენაზე ჯალათების პრემიერა საღამოს 7 საათზე შედგება და დასი 7 აპრილის ჩათვლით მომდევნო 3 წარმოდგენას გამართავს.